ფაგოთერაპია საუკუნოვანი წარსულის მქონე მომავლის მედიცინა. რა პოტენციალი აქვს საქართველოს სერიული ფაგები აწარმოოს? რა ეფექტი აქვს ფაგოთერაპიას და სად არის მისი ადგილი თანამედროვე ტექნოლოგიებითა და მედიკამენტებით გაჯერებულ სამყაროში? ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი კომპანია გურიელის გენერალური დირექტორი მიხეილ ჭკუასელია. მოგესალმებით. ჩვენს კითხვებს კი გიორგი ელიავას საერთაშორისო ფაგოთერაპიის სამკურნალო ცენტრის დირექტორი დავით სტურუა და გიორგი ელიავას ბაქტერიოფაგის ბიოპრეპარატების დირექტორი ვახტანგ ფალუნიშვილი უპასუხებენ. გამარჯობა და მადლობა გადაცემაში მონაწილეობის. დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან მოგზავნით სტუმრად. სწორად აღნიშნა ნიკამ და პირველი კითხვა პრინციპში დასვაკიდევას და მინდა რომ მე კითხვას დაუბრუნდეთ ჩვენ სად არის ფაგების ადგილი დღეს, როდესაც მედიკამენტოზურად, ასე ვთქვათ, გადაჭარბებით მიღებულ მედიკამენტოზების ცხოვრებაში და სიცოცხლით ცხოვრობთ, ხო? საკმარისად საინტერესო არის, მე ზოგადად არ მეყვარს, როდესაც ჯანდაცვას და მით უფრო ფარმაკოლოგიას როგორც ბიზნესად მხოლოდ როგორც ბიზნესად ისე განიხილავენ, თუმცა ეს არის ბიზნესი და მისთამი მიდგომა უნდა იყოს ბიზნესი. უბრალოდ მას ძირითადი შინაარსი ჯანმრთელობის დაცვა არ უნდა გამოვაცალოთ და ის მაქსიმალურად ხელმისაწვდომი და უსაფრთხო უნდა იყოს ყველა მოქალაქისთვის მსოფლიოში. ნახეთ ახლა რომ პანდემიის ფონზე და მათ შორის ვაქცინაციის პირობებში ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საკითხი არის ხელმისაწვდომობის საკითხი და უპირველესი საკითხი არის უსაფრთხოების საკითხი. სად არის ამ შემთხვევაში ფაგების ადგილი? თქვით კიდევაც საუკუნოვანი ისტორია აქვს, მაგრამ მომავლის მედიცინაა. კიდევ უფრო მეტად რომ დავაკონკრეტოთ ფაგების ადგილი დღევანდელ და მომავლის მედიცინაში. ცოტა ზოგადია, მაგრამ თქვენგან მინდა კონკრეტული პასუხი. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობთ მოწვევისთვის. ფაგი არის, ასე ვთქვათ, ბიოლოგიური არსება, ვირუსი, რომელიც გამოიყენება ბაქტერიების წინააღმდეგ, ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ანტიბაქტერიული საშუალება. მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდში ანტიბიოტიკო რეზისტენტობა ძალიან დიდი პრობლემა გახდა გლობალურად. აქედან გამომდინარე, ფაგის აქტუალობა ყოველწლიურად უფრო და უფრო იზრდება. ეს ნიშნავს, რომ არა მხოლოდ საქართველოში, რომელსაც 100 წლიანი ისტორია გააჩნია ფაგების გამოყენების და ეს არის ელიავას ბაქტერიოფაგის ინსტიტუტის დამსახურება, რომელიც 1923 წელს შეიქმნა გიორგი ელიავას მიერ და ფაქტიურად 100 წლიან ისტორიას ითვლის. მას გააჩნია უნიკალური კოლექცია და უნიკალური ადამიანური მეცნიერული რესურსი, რომელიც გამოიყენება ფაგების შესაქმნელად და სხვადასხვა სამედიცინო სერვისის კუთხით. აქედან გამომდინარე ყოველწლიურად, ესე რომ ვთქვათ, ფაგების მიმართ აქტუალობა იზრდება, არა მხოლოდ საქართველოს. არ მინდა არ შემოვალ ახლა, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის კუთხით დისკუსიაში, იმიტომ რომ არა ვარ პროფესიონალი და შეიძლება არასწორი კითხვაც დავსვა. მე მაინტერესებს მისი უპირატესობა, თქვენი პროფესიული თვალსაზრისით, ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, ეს განვიხილოთ როგორც ალტერნატიული, არამედ როგორც ალტერნატიული პრეპარატი ჩვეულებრივ პრეპარატთან შედარებით. რა უპირატესობა აქვს? ძალიან მოკლედ და მე უკვე ბიზნეს დაუბრუნდეთ ის რაც ახლობელია უფრო ჩვენთვის. კი ბატონო, მოგახსენებთ ახლა მთავარი, ასე რომ ვთქვათ, უპირატესობა ფაგის სხვა ანტიბაქტერიულ საშუალებებთან შედარებით, ეს არის მისი, ესე რომ ვთქვათ, ბუნებრივობა, ანუ მას არ გააჩნია გვერდითი ეფექტი, ის შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვადასხვა ასაკის ადამიანში, სხვადასხვა ფორმით. რა თქმა უნდა, ექიმის დანიშნულებით და ეს არის მისი მთავარი პლუსი სხვა ანტიბაქტერიულ საშუალებებთან შედარებით. ანუ მას არ აქვს უკუჩვენება. უფრო რომ დავაზუსტოთ. რატომ არ არის პოპულარული მაშინ ანტიბიოტიკებს აქვს გვერდითი მოვლენები, როგორც ვიცი, ფაგებს არ აქვს. რატომ არ არის სათანადოდ პოპულარული მაშინ დღეს? პირველ რიგში მოგეხსენებათ, როგორც აღნიშნე უკვე ფაგი 1923 წლიდან საქართველოში, ესე რომ ვთქვათ, ინსტიტუტის დამსახურებით არსებობს და გამოიყენება, მაგრამ ანტიბიოტიკის, ანუ პენიცილინის აღმოჩენის შემდეგ აღმოაჩინეს მეცნიერებამ, რომ ანტიბიოტიკი ბევრად სწრაფად ანადგურებს ბაქტერიას, ანუ ვიდრე ფაგი, მაგრამ მაშინ არ იყო, ესე რომ ვთქვათ, გვერდით ეფექტებზე ამდენი ინფორმაცია, ამდენი კვლევა, როგორც დღეს არსებობს. აქედან გამომდინარე, პენიცილინის აღმოჩენამ და ანტიბიოტიკებმა ჩაანაცვლა ფაგი პერიოდი. უფრო სწრაფი და უფრო ეფექტური გზა ჩანდა მაშინ, მაგრამ არ იყო გვერდით მოვლენების საუბარი. ვახტანგ, მინდა რომ თქვენთან გადმოვიდე. ერთი არის გამოცდილება და მინდა გითხოთ ამ გამოცდილების მნიშვნელობა დღეს წარმოებასთან დაკავშირებით, მაგრამ მეორე არის უშუალოდ ფაგების წარმოება, ეს უკვე ეკონომიკური ნაწილია და რამდენად ვართ მზად პირველი ის რომ კვლევა ვაწარმოოთ, იმიტომ რომ როგორც წესი ჩვენს ჩამორჩენა სხვა მიმართულებით სწორედ მანდა გვაქვს კვლევის ნაწილში და შექმნის ნაწილში, მეორე რამდენად გვაქვს იმის მასშტაბი, რომ გაზრდილი მოთხოვნის პირობებში მოვახდინოთ მისი სრული დაკმაყოფილება და რომელი მიმართულება წარმოების თვალსაზრისით არის ჩვენთვის უფრო უპირატესი.
კი ბატონო, ფაგების შემთხვევაში სწორედ საქმე არის პირიქით, რომ ჩვენ ვართ ძლიერი 100 წლიანი გამოცდილება ჩვენ გვაძლევს იმ ფუფუნებას, რომ ძალიან ბევრი გაკვეთილი გვაქვს ნასწავლი ამ 100 წლის განმავლობაში და ძალიან ბევრი საფუძველი და მყარი საფუძველია შექმნილი სწორი პროდუქტების შემუშავებისთვის და განვითარებისთვის, კვლევისა და განვითარებისთვის. ეს არის უდიდესი უპირატესობა, რაც საქართველოს და კონკრეტულად გიორგი ელიავას სახელობის ბაქტერიოფაგის ინსტიტუტის სამეცნიერო ცენტრს გააჩნია. ეს არის 100 წლიანი უწყვეტი კვლევის ისტორია, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ სოფლიოში არის აბსოლუტურად უალტერნატივო და ძალიან ავანგარდში დგას ამ სრული კვლევის. ეს იძლევა იმის საშუალებას, რომ ძალიან ეფექტური წარმოება და ამის განხორციელება მოხდეს უშუალოდ უკვე ხელმოსაკით პროდუქტებში და ეს სამეცნიერო მიღწევები გამოყენებული იქნას ყოველდღიურ წარმოებულ პროდუქტებში. ისი მაგალითიც არის პროდუქტები, რომელსაც აწარმოებს ინსტიტუტის ბაზაზე არსებული კომპანია და ჩვენ ნამდვილად გვაქვს იმისი ამბიცია, რომ ამით შევძლოთ მზარდი მოთხოვნის დაკმაყოფილება პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, გლობალურ გავრცელებას პარალელურად, რომელიც ძალიან აქტიურად მიდის მსოფლიოში. საქართველოს აქვს ნამდვილად უზარმაზარი პოტენციალი, რომ იქნეს ფაგების კვლევისა და განვითარების მსოფლიო ცენტრად. ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვლაპარაკობთ მხოლოდ ადგილობრივი მოთხოვნის დაკმაყოფილებას, არამედ საუბარი არის სწორედ აღნიშნული პროდუქტის საექსპორტო თვალსაზრისით გამოყენებაზე, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენი რეალიზაციის დღევანდელ დღესაც ჩვენი რეალიზაციის 30%-ზე მეტი არის სწორედ საექსპორტო პროდუქცია და ჩვენ აქტიურად გაგვაქვს მსოფლიოს 60-ზე მეტ ქვეყანაში. კარგი, კიდევ უფრო ქვემოთ რო ჩავიდეთ, უფრო დეტალებში რო ჩავიდეთ. ფაგების წარმოების თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრიორიტეტი, რაც გააჩნია ფაგს, არის ის რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, ეს არის ის, რომ ფაგის შექმნის შემთხვევაში ის არის ძალიან ინდივიდუალური. ანუ თითოეული ადამიანის პერსონიფიცირებული ინფორმაციაზე დაყრდნობით იქნება ფაგი, რომელიც სწორედ ამიტომაც არის ესეთი ეფექტური. მაგრამ იმავდროულად ეს ძალიან კარგია, მაგრამ მეორეს მხრივ ქმნის იმ უხერხულობას, რომ მისი მასიური წარმოების შესაძლებლობა რამდენად არის, რომ დაუშვათ ერთი ფაგი იყოს შექმნილი, რომელიც სიტყვაზე ჩვენ 4-ისთვის იქნება მისაღები. აი აქ ეს ბალანსი როგორ არის? შეიძლება არასწორი კითხვა დასმული. აბსოლუტურად სწორედ აღნიშნეთ და ძალიან სწორი კითხვა არის. მსოფლიოში საერთოდ ზოგადად არის ორი ძირითადი მიმართულება. ერთი საუბრობს, რომ ფაგი შესაძლებელია იქცეს სერიულ პრეპარატად, ხოლო მეორე მიმართულება საუბრობს, რომ ფაგი არის ძალიან ინდივიდუალიზებული. ელიავას ინსტიტუტის უდიდესი უპირატესობა არის, რომ იგი რეალურად ახორციელებს ორივე მიმართულებას. ხდება როგორც მასიური პრეპარატების შენარჩუნება და ეს გამოცდილება იძლევა სწორედ იმის საშუალებას, რომ ყველაზე თამამად შემილია ხმამაღლა ვთქვა, რომ სოფლიოში ყველაზე ეფექტურ სერიულ პრეპარატებს სერიულ პრეპარატებს. დაგიბრუნდებით რა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ეხლა მინდა რომ დავით თქვენთან გადმოვიდეთ. თქვენ ახდენთ ამ პროდუქტების, შექმნილი პროდუქტების რეალიზებას. ხო, თქვენგან ხდება ამის ამ შემთხვევაში, აი მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, რამდენი არის 5 თუ 6-ია სერიული ფაგი, რომლის გამოყენება ყველა შეუძლია. აი ამ სერიული ფაგების გაყიდვები აქ ადგილზე რამდენია? ეკონომიკურად რო შევხედოთ ამას და ინდივიდუალური ფაგების რაოდენობა რამდენია? ყიდით თუ არა ექსპორტზე და იქაც ბალანსი როგორ არის? იქაც არის მოთხოვნა ინდივიდუალურზე და შემდეგ დაბრუნდები უბრალოდ ფორმულის გამოყვანა მინდა საქართველოსთვის. რა იქნება? სწორედ აღნიშნეთ, 6 სერიული ფაგი არის. ეს ნიშნავს, რომ ფართო გამოყენების არის ეს ფაგები, ანუ შეიძლება 4 ადამიანს და 100 ადამიანსაც მოერგოს ეს სერიული ფაგი. დაახლოებით საერთო წარმოების 20-30% არის ინდივიდუალური ფაგი, ანუ დანარჩენი სერიული წარმოების ფაგები გამოიყენება პაციენტებთან, იგივე პროპორცია არის გარეთ, ანუ 60-70% მოიხმარება საქართველოს ბაზარზე, ანუ საქართველოს პაციენტებზე, დანარჩენი გადის ექსპორტზე და აქ არის დაახლოებით 60 ქვეყანაზე საუბარი, საიდანაც ჩვენ პაციენტები ვიყავთ. უგასრაოდ, ანუ თქვენ კიდევ მითხრათ, რომ თქვენ აწარმოებთ ინდივიდუალურ ფაგებს, რომელიც ინდივიდუალურად იგზავნება სოფლიოს 60-მდე ქვეყანაში კონკრეტულ, ასე ვთქვათ, პაციენტთან, რომელთანაც თქვენ გაქვთ ეს პირდაპირი და უშუალო. კი ბატონო, კი ბატონო. რამდენად არის ერთი წუთი ინდივიდუალურს თავი დავანებოთ, აი ფაგი, სერიული ფაგის წარმოების რეალური შესაძლებლობა, ანუ მოთხოვნა რამდენია ბაზარზე? ანუ ამ რო გავთვალოთ, აი აქედან 5 წლის განმავლობაში დაახლოებით რამდენად შეიძლება გაიზარდოს?
თუ ავიღებთ პანდემიის წელს, ანუ 2020 წელს თუ არ ჩავთვლით, ყოველწლიურად დაახლოებით 100%-ით იზრდებოდა. გაორმაგება ხდებოდა ყოველწლიურად ფაგებზე მოთხოვნის. ჩვენ ახლა გეომეტრიულ პროგრესიაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, უკვე რომ სადღაც 5 წლის შემდეგ ჩვენ ვიქნებით ანუ ორჯერ მეტი. დაახლოებით ძალიან მარტივიანით რო ვისაუბროთ, ასე ვთქვათ. გეთანხმებით, ჩვენი სტატისტიკა 2016 წლიდან 2019 წლამდე აი ამ პერიოდზე მაქვს საუბარი, ყოველწლიურად ორმაგდებოდა. გასაგებია, რომ ნატურალური მედიკამენტი, ანუ ჩვეულებრივი მედიკამენტებისგან განსხვავდება. საინტერესოა, ერთკურნალობის ერთი კურსი რაჯდება და ანუ ფასტაშორის სხვაობაც რომ ვთქვათ, მედიკამენტებთან შედარებით. ანუ როგორ არის, ანუ რამდენად ეფექტურია? ხარჯის კუთხით, რა თქმა უნდა, ეფექტურია, ბევრად იაფი არის თვითონ მედიკამენტის ღირებულება, ვიდრე სხვა ანტიბაქტერიული საშუალებების და თავისთავად ეს ძალიან დიდი პლუსი არის არა მხოლოდ პაციენტებისთვის, არამედ მწარმოებლებისთვისა და სააფთიაქო ქსელებისთვის, რომ მარტივად მოხდეს პაციენტებზე ამ პრეპარატის მიწოდება. ანუ ზოგადად ფაგოთერაპია სიტყვა, რაც ნიშნავს ფაგებით მკურნალობას. საშუალოდ მაინც რომ აი დაახლოებით რამდენჯერ იაფია? დაახლოებით რომ აი მინიმუმ 3ჯერ შეგვიძლია ვთქვათ იაფია ფაგებით მკურნალობა, ვიდრე სხვა ანტიბაქტერიული საშუალებებით. ვახტანგ, ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, აი დავითისგან ჩვენ მოვისმენთ, რომ ბაზარი არის დაახლოებით 1/3 არის ინდივიდუალური, 2/3 არის ვთქვათ სერიული წარმოება. იმავდროულად საუბრობთ გეომეტრიული პროგრესიის ზრდაზე და რეალურად თუ კი მე ალბათ უფრო მეძედაც უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ 2016 წლიდან 2019 წლამდე ზრდის ტემპი არის სხვა და ახლა სოციალური ქსელით, სარეკლამო კამპანიით, მე ვიცი რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაც ძალიან აქტიურად არის ჩართული და თქვენც ძალიან და არა მარტო თქვენ აქ საქართველოში არიან კიდევ მწარმოებლები, რომლებიც სწორედ ამ მიმართულებით არიან დაკავებულები. და ზრდა შეიძლება იყოს უფრო სწრაფი. ასეთ შემთხვევაში კითხვას ვსვამ, ჩვენი საწარმოო შესაძლებლობები იძლევა თუ არა იმის საშუალებას, რომ თლიანად სერიული წარმოების ფაგები იყოს ჩვენი შესაძლებლობებით გადაფარული. თუ არსებობს მეორე გზა, დიდ წარმოებლებთან, მსხვილ მსოფლიო გიგანტებთან, დიდ ბიჭებთან დაკავშირება, რაც ჩვენ მოგძებთ საშუალებას, რომ მასშტაბი გავზარდოთ, აქ კვლევაზე და ასე ვთქვათ, განვითარებაზე ვიყოთ ორიენტირებული და შემდეგ ბაზარზე გასასვლელი უკვე მოვძებნოთ. ან სტრატეგიული თვალსაზრისით რომელი არის ჩვენთვის უფრო მისაღები და მნიშვნელოვანი. აბსოლუტურად ჩვენ დღევანდელ დღეს ჩვენ ვაკმაყოფილებთ ნამდვილად მოთხოვნას, რომელიც აბსოლუტურად მზარდი არის და სწორედ აღნიშნეთ, რომ დღევანდელი გამოწვევებიდან გამომდინარე ეს გეომეტრიული პროგრესი იზრდება და ტემპი მოსალოდნელი რომ გაიზარდოს კიდევ უფრო მეტად, რადგან კაცობრიობა ხედავს რამდენად დიდი გამოწვევა არის ეს ბაქტერიული გამოწვევები, რომელსაც ვეღარ მკურნალობენ სტანდარტული დღევანდელი მეთოდებით, შესაბამისად ეს ტემპი კიდევ უფრო მოსალოდნელია რომ გაიზარდოს. ჩვენ დღესდღეობით ვაკმაყოფილებთ სრულად ადგილობრივ მოთხოვნას და ჩვენ საწარმო სიმძლავრეებს ვზრდით ახალ ბაზრებზე შესვლის პარალელურად, მაგრამ რა თქმა უნდა, საშუალოვადიანი და გრძელვადიანი პერსპექტივაა, რომ ეს გახდება ძალიან გლობალური მკურნალობის, სტანდარტული მკურნალობის ნაწილი და რა თქმა უნდა, იქ უკვე დიდ ფარმაცევტული კომპანიების თანამშრომლობის გარეშე არა მარტო არაფერი არ გამოვა, არამედ ეს არის სწორი გზა, როგორც იქცევა პრინციპში ყველა წამლის შემმუშავებელი, ახალი შემმუშავებელი, ჩვენს გვაქვს გარკვეული ურთიერთობა დიდ ფარმაცევტულ კომპანიებთან, მუდმივად მუშაობთ მაგრამ შეიძლება თუ არა ვილაპარაკოთ ის. კი ბატონო, შეიძლება თქვა თუ არა რომ სადღაც 2 წელიწადში, 3 წელიწადში შეიძლება გახდეს ისეთი დაინტერესების სფერო ეს მიმართულება, რომ დიდი ფარმაკოლოგიური კომპანიები ჩამოვიდნენ და აქ კი არ მივაწოდოთ, არამედ ან გავხსნათ, იმიტომ რომ ჩვენი ლოგისტიკური მდგომარეობიდან თვალსაზრისით აღმოსავლეთში გასვლა იქნება ბევრად უფრო მომგებიანი და კარგი. და კიდევ ერთი კითხვა. ამ შემთხვევაში ჩვენ გამოგვითავისუფლდება თუ არა ის შესაძლებლობა, რომ ინდივიდუალური პრეპარატების წარმოება ჩვენს ხელში დაიტოვოთ, ასე ვთქვათ, და ინდივიდუალურ მომხმარებელზე უკვე თქვენ გახვიდეთ, სადაც რა თქმა უნდა მომგებიანობაც უფრო მეტი იქნება, მაგრამ იმავდროულად უფრო მეტი ადამიანის ინდივიდუალურად აკმაყოფილებას შეძლებს. ნამდვილად, ჩვენ ფარმაცევტული სფერო საერთოდ საკმაოდ ესეთი დიდი დინამიკით გამოირჩევა გარკვეულწილად, მაგრამ ჭირდება მას გარკვეული რეგულაციების მოსამზადებლად საკმაოდ დიდი დრო. შესაბამისად, შეიძლება 2 წელი იყოს მცირე დრო, მაგრამ ამისკენ ყველაფერი მიდის და დღესდღეობით უკვე დიდ
ფარმაცევტულ კომპანიებთან არსებული მოლაპარაკებები ამას ნამდვილად ცხადყოფს. ჩვენ მუშაობთ ფარმაცევტულ კომპანიებთან და სწორედ აღნიშნეთ ლოგისტიკური კუთხის საქართველოს ლოგისტიკური მდებარეობა ამას ნამდვილად ხელს შეუწყობს, რომ აქ ადგილზე განვითარდეს დიდი უცხოური ინვესტიციით წარმოება, რაც დღეს ეხა ერთი მნიშვნელოვანი საკითხი აღნიშნე და მინდოდა ამასთან დაკავშირებითაც მეკითხა, პრინციპში ცოტა დრო გრჩება და ამიტომ მინდა რომ ეს საკითხიც მოვიცვათ. საკმარისად რჩული რეგულაციებია წამლის წარმოების თვალსაზრისით. ამ ხრივ როგორ არის ფაგებთან დაკავშირებით? არის უკვე ჩამოყალიბებული რეგულაციები, საბოლოოდ დახვეწილია, ეხლა მიმდინარეობს ეს პროცესი თუ რა მდგომარეობაში ვართ და რაიმე რეგულაციები ხო არ არის ისეთი, რომელიც ხელს გიშლით, ასე ვთქვათ, წარმოების განვითარებაში? საქართველოში პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ რეგულაციური ბაზა არსებობს, ევროპაში ეხლა ყალიბდება სწორედ ეს რეგულაციური ბაზა და აქ ვთქვათ, ჩვენი თანამშრომლობა ევროპულ რეგულატორებთან არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ისინი ეძებენ, ასე ვთქვათ, რჩევას უკვე გამოცდილი მწარმოებლებისგან. ჩვენთან ბევრად უფრო წინა ვართ წასული რეგულაციების ფაგების. ჩვენ ამ შემთხვევაში გამოცდილებით ბევრად წინ ვართ წასული, ვიდრე ევროპა და ამერიკა არის დღესდღეობით და ჩვენ მაგალითზე პრინციპში საკმაოდ ბევრი სწავლა შეიძლება შეგვიძლია ვთქვათ, რომ კონკურენტული უპირატესობა გვაქვს ამ ხრივ და ეს და რამდენად ვიყენებთ მაშინ ამას? ეს თამამად შეგვიძლია ვთქვათ, ამას საკმაოდ კარგად ვიყენებთ, ამაზე ცხადყოფს ჩვენი ვთქვათ დაფარვა მსოფლიოს 60-ზე მეტი ქვეყნის და პაციენტების და ამას ცხადყოფს ჩვენი ბრენდი, რომელიც მსოფლიოში თუ სადმე ფაგოთერაპიაზე არის საუბარი, იქ ნამდვილად ელიაოს ინსტიტუტი არის ამის უდიდესი ნაწილი და ამის ავანგარდი. რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი 22 წლის 1 იანვრიდან ძალაში შედის აუცილებელი სერტიფიცირების თემა, ეგრეთ წოდებული GMP სერტიფიცირება. აკმაყოფილებთ თუ არა ამას, გაქვთ თუ არა გეგმა, გაქვთ თუ არა მიღებული უკვე და ამ ხრივ რა მდგომარეობაა? GMP ქართული ფარმაცევტული ინდუსტრიის საერთოდ ძალიან დიდი გამოწვევა, მით უმეტეს ქვეყანაში, სადაც გვერდითი სფეროები, ასე ვთქვათ, არც ისე განვითარებულია, შესაბამისად ყველა წარმოების დიდი გამოწვევა. ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა. თუმცა აუცილებელია ეს, უნდა ვაღიაროთ და ნამდვილად აუცილებელი არის, ორი აზრი არსებობს, ჩვენ ვიყოთ კონკურენტული სამყაროს ნაწილი, აუცილებლად უნდა ვითამაშოთ საერთო მიღებული წესებით და ამის მიმართულებით ჩვენ უკვე დაახლოებით 5 წელია მოძრაობთ და ვაკეთებთ ჩვენი საწარმო სიმძლავრის გადაიარაღებას, თუმცა როგორც აღნიშნეთ, ძალიან დიდი გამოწვევაა და აქ გვაქვს ჩვენი სახელმწიფოს თანადგომის უდიდესი იმედი და იმის იმედი, რომ ერთობლივად მოხდება ჩვენი ფარმაცევტული წარმოების კონკურენტულად გადასვლა GMP სტანდარტზე და კონკურენტული ვიქნებით, როგორც იმპორტირებულ მედიკამენტებთან, ასევე ადგილობრივ წარმოებლებთან. მე გისურვებთ, რომ მალე დანერგოთ, იმიტომ რომ ეს აუცილებელია, ეს ზრდის სანდოობა ზოგადად ქართული წარმოების და ქართული ფარმაკოლოგიური წარმოების მიმართ და იმავდროულად იმედს გამოვთქვა, რომ სახელმწიფო ყველანაირად შეეცდება, დაგეხმარება და ის კონკურენტული უპირატესობა, რომელიც დღეს ჩვენ გაგვაჩნია, მაქსიმალურად იქნება გამოყენებული მსოფლიო ბაზარზე უფრო ფართედ გასვლისთვის. დიდი მადლობა და ყოველთვის დიდი სიამოვნებით დაგითმოთ ჩვენს ეთერს. წარმატებები. დიდი მადლობა. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათს, უფრო სწორად 4 შაბათს 18 საათსა და 20 წუთზე ხვალ ფუცალია, შესაბამისად 4 შაბათს შევხვდებით ერთმანეთს. გმადლობთ ყურადღებისთვის. და დღეს 11-ს ნახევარს. დღეს 11-ის ნახევარზე უყურებთ ბიზნეს პარტნიორის 4 ხელს. მიგებულია შეჭი.